იარლ პეისტი, ჩვენი საჭიროებანი და იესო ქრისტე. დღეს სურს თქვენთან ვისაუბრო იმაზე, თუ როგორ აკმაყოფილებს იესო ქრისტე ყველა ჩვენს საჭიროებებსა და მოთხოვნილებებს. პირველ რიგში, ვიდრე დავიწყებდეთ, ნება მომეცით გირჩიოთ, მოიმარჯვოთ კალამი და ფურცელი, რათა საუბრის მსვლელობისას მოკლე ჩანაწერები გააკეთოთ, რაც მეტად სასარგებლო იქნება. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი აზრები და ის ადგილები ბიბლიიდან, რომლებსაც განვიხილავთ, თქვენ გამოგადგებათ მომდევნო დამოუკიდებელ საქმიანობაში. დღეს შევეხებით 4 თემას. პირველ რიგში, ის ფაქტი, რომ ჩვენ მუდმივად განვიცდით საჭიროებას რაღაცაში. მეორე, ის, რომ იესო ქრისტე მიცის ამ საჭიროებების შესახებ და ზრუნავს ჩვენზე. მესამე, იესო ქრისტეს გააჩნია განუსაზღვრელი შესაძლებლობა შეავსოს ეს ჩვენი საჭიროებანი. და ბოლოს მეოთხე, როგორ ვისწავლოთ ჩვენ პრაქტიკულად, ნამდვილად დავაფასოთ იესო ქრისტეს ეს სავსე და უსაზღვრო ზრუნვა. ხანდახან ჩვენ გვესმის დიდებულ რწმენის გმირებზე, როგორებიც არიან აბრაამი და იესო ნავესზე ძველ აღთქმაში, ან მოციქულებზე პავლე და პეტრე ახალ აღთქმაში, ან შედარებით გვიანი დროის ქრისტიანებზე მარტინ ლუთერი, ჯონ უესლი, ჯორჯ მილერი და სხვები, რომლებიც ღმერთისადიდებლად დიდებულ საქმეებს ჩადიოდნენ. როდესაც ჩვენ გვესმის მათზე, ჩვენ ვიხსენებთ, თუ რამდენმა ადამიანმა გაიცნო უფალი მათი მეშვეობით და ხშირად ქსურს მივბაძოთ მათ. მზად ვართ, წავიდეთ დიდ ბრძოლებზე, მოვიპოვოთ უფალისთვის უამრავი ადამიანი. მზად ვართ გმირობის ჩასადენად, მაგრამ შემდეგ მოდის რეალობის გაცნობიერება. ვინ ვარ მე? განამეძალმიც კი ასეთი ქმედებანი და გრძნობა საკუთარი უუნარობისა გვიპყრობს ჩვენ. არა, მე ვერ შევძლებ. მე არა ვარ ღირსი, ეს არაა ჩემთვის. მე ვერასოდეს ვერ მოვემსახურები ღმერთს იმ გმირების მსგავსად. რაც არ უნდა საწყენი იყოს, მაგრამ ხშირად ეს ფაქტია, რომ ჩვენ რაღაცა გვაკლია, რაღაცაში გვაქვს საჭიროება. დავითსაც კი, დიდებულ ღვთის კაცს, ისრაელის მეფეს, აღმოხდებოდა ხოლმე. ფსალმუნი 69:6 მუხლი, ხოლო მე ღარიბ ღატა კი ვარ ღმერთო. დიახ, ესეც არის. ჩვენ ყოველთვის განვიცდით რაღაცაში საჭიროებას. პირველ რიგში შეიძლება იყოს ყველაზე უბრალო, მატერიალური საჭიროება. არ ყოფნის ფული. შესაძლოა ჩვენ ქსურს რაიმეს შეძენა ჩვენთვის ან ეკლესიისთვის, მაგრამ უბრალოდ სახსრები არ გაგვაჩნია ამისათვის. ან შესაძლოა ის, რომ ჩვენ უბრალოდ არ გვყოფნის გონიერება. აქმე მახსენდება იაკობის გზავნილი, პირველი თავის მეხუთე მუხლი. გახსოვთ ეს სიტყვები? თუ რომელიმე თქვენგანს აკლია სიბრძნე, სთხოვოს ღმერთს და ვკითხულობთ რამ ადგილს. ჩვენ ხანდახან ვფიქრობთ ჩვენს თავზე და ვამბობთ: უფალო, ეს მე მაკლია სიბრძნე, ამ მუხლში ჩემზეა ლაპარაკი, მე ვერ ვიგებ ხან იმას ხან ამას, ვერ ვღებულობ ან ამ ან იმ გადაწყვეტილებებს. ან შეიძლება ჩვენ გვაკლია ძალა. გახსოვთ იუდაველთა მეფე იოშაფატი, რომელზეც მოთხრობილია მეორე ნეშთთა წიგნში: სამი მტრულად განწყობილი ჯარი გამოვიდა მის წინააღმდეგ და მაშინ მან აღიარა თავისი სრული უმწეობა. მაშინ მან ილოცა უფლის წინაშე და თქვა: მეორე ნეშთთა 20:12 მუხლი. წავიკითხოთ: ღმერთო ჩვენო, განა არ განიკითხავ მათ, რადგან უძლურნი ვართ ამოდენა ურდოს წინაშე, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ მოდის და არ ვიცით როგორ მოვიქცეთ, ვინაიდან შენკენა მოპყრობილი ჩვენი თვალი. და ჩვენც ზუსტად იოშაფატის მსგავსად შეგვიძლია ვხედავდეთ ჩვენს სრულ უმოქმედობასა და უმწეო მდგომარეობას რთულ ვითარებებში. მეოთხე ის არის, რომ ჩვენი საჭიროება შეიძლება ატარებდეს მორალურ ხასიათს. ჩვენ უმნიშვნელონი ვართ, ჩვენ ცოდვილნი ვართ, ჩვენ მთლიანად ბოროტებაში ვართ ჩაფლულნი. იერემია წინასწარმეტყველმა თქვა:
იერემია წინასწარმეტყველის წიგნის 17 თავის მუხლი 9. ყველაფერზე ცბიერია გული და გაუგუღმართებული, ვინ ჩასწვდება მას. ანუ ჩვენი საკუთარი გული მიდრეკილია ცბიერებისაკენ და როდესაც ჩვენ ჩავდივართ ბოროტებას, ჩვენი გული გვარწმუნებს, რომ ყველაფერი წესრიგშია, რომ ვითომდე ჩვენ ჩავდივართ სიკეთეს. რომელთა მიმართ გზავნილში პავლე მოციქული ამბობს, მეშვიდე თავის 18 მუხლი, წავიკითხოთ. ვინაიდან ვიცი, რომ ჩემში, ესე იგი ჩემ სხეულში, არ იმყოფება კეთილი. და ამას თავის თავზე გვეუბნება პავლე მოციქული. რაღა უნდა ვთქვათ ჩვენ? რასაკვირველია, ჩვენ არა ვართ ყოველთვის მზად ვაღიაროთ ეს. გახსოვთ ლაოდიკიის ეკლესია, რომელზეც საუბარია გამოცხადების წიგნის 3 თავში. წავიკითხოთ 17 მუხლი. ვინაიდან შენ ამბობ, მე მდიდარი ვარ, გავმდიდრდი და არაფერი მაკლიაო. ის კი არ იცი, რომ უბედური ხარ და საცოდავი, ღატაკი, ბრმა და შიშველი. ხომ არ გვეკუთვნის ეს ხშირად თავად ჩვენ? ჩვენ ხომ არ ვფიქრობთ ჩვენი ამპარტავნობით ჩვენ საკუთარ უნარებზე და შესაძლებლობებზე, მაშინ როდესაც სინამდვილეში არ გაგვაჩნია არაფერი. ყოველ ჩვენთაგანს ეკუთვნის გაფრთხილება, რომელიც მოციქულმა პავლემ გალატელთა მიმართ გზავნილის 6 თავის 3 მუხლში გვითხრა. ვისაც თავისი თავი რაიმე ჰგონია და არაფერიც არ არის, ის თავის თავს ატყუებს. დიახ, ჩვენ უღირსნი და საცოდავნი ვართ. და მიუხედავად ამისა, ეს არ უნდა იყოს სასოწარკვეთის მიზეზი. გავეხსენოთ, რა გვითხრა იესო ქრისტემ. სახარება მათედან 11 თავის მუხლები 22-დან 20-ის ჩათვლით. მოდით ჩემთან, ყოველნო მაშვრალნო, ტვირთმძიმენო და მე მოგასვენებთ თქვენ. იტვირთეთ ჩემი უღელი და ისწავლეთ ჩემგან, ვინაიდან მე მშვიდი და თავმდაბალი ვარ და ჰპოვებთ სულის სიმშვიდეს, ვინაიდან ჩემი უღელი საამურია და ჩემი ტვირთი მსუბუქი. აი რას გვთავაზობს ჩვენ იესო ქრისტე. იცის რა ჩვენი საჭიროებები, იგი გვთავაზობს მივიდეთ მასთან და ეს საჭიროებები მას მივანდოთ. როგორ მშვენივრად თქვა ეს მეფე დავითმა თავის 59 ფსალმუნში. მუხლი 9, მოუსმინეთ. ჩემი ხეტიალი გამოთვლილი გაქვს, შენს ჭურჭელში მოათავსე ჩემი ცრემლები, აგერ შენს წიგნშია. ყოველთვის გვახსოვს კი ჩვენ, რომ ღმერთისთვის ცნობილია ყოველი ჩვენი ცრემლი, რომ მისთვის შეუმჩნეველი არჩება ჩვენი მწუხარების ოდნავი გამოვლინებაც კი. იგი ჩვენ ძალიან კარგად გვიცნობს და მის მზერასთან ერთად ჩვენამდე აღწევს მისი მზრუნველობა და მისი სიყვარული. გქონდათ კი ოდესმე თქვენ იმისი გრძნობა, რომ ღმერთმა თქვენ მიგატოვათ? ხომ არ გეჩვენებოდა თქვენ ხანდახან, რომ მან უბრალოდ დაივიწყა თქვენი არსებობა? ისრაელისთვის, ღმერთის მიერ რჩეული ხალხისთვის, ეს გრძნობა ნაცნობი იყო. ესაია წინასწარმეტყველის 49 თავის 14 მუხლში ვკითხულობთ: მიმატოვაო უფალმა, დამივიწყაო უფალმა. და ამას მოსდევს ჩვენი უფლის პასუხი, მუხლები 15 და 16. განა დაივიწყებს ქალი თავის ძუძუმწოვარ შვილს, განა არ შეიბრალებს ძეს თავისი მუცლისას. იმათ რომც დაივიწყონ, მე არ დაგივიწყებ. აჰა, ხელის გულებზე ამოგტვიფრე, შენი ზღუდეები მუდამ ჩემს წინაშეა. პანიკას მიცემულმა ისრაელიანებმა დაკარგეს კონტაქტის გრძნობა ღმერთთან. ისინი ვეღარ გრძნობდნენ მის თანდასწრებას. მართალია, ღმერთმა ისინი წინასწარმეტყველის სიტყვებით დაარწმუნა, რომ უფრო ქალი დაივიწყებს თავის ახალშობილ შვილს, ვიდრე ღმერთი დაივიწყებს თავის ხალხს. შეგიძლიათ თქვენ წარმოიდგინოთ დედა, რომელმაც თავისი ძუძუმწოვარა შვილი დაივიწყა? ეს ხომ პრაქტიკულად შეუძლებელია, იმდენად ძლიერია მათი ურთიერთკავშირი. მაგრამ ღმერთი ამბობს, რომ იმანაც კი რომ დაივიწყოს, განა მე დაგივიწყებთო? არა, არასოდეს. შენი სახელი
ჩემს ხელის გულებზე ამოტვიფრული, შენი ზღუდეები, შენი უბედურება, ისინი განუწყვეტლივ ჩემს წინაშეა. ჩვენ კი ყოველთვის ვიზიარებთ იმას, რომ ყველა ჩვენი საჭიროებანი და შეჭირვებები განუწყვეტლივ, ხილულად და ცოცხლად იმყოფება ჩვენი უფლის იესო ქრისტეს თვალწინ. ღმერთმა ყველაფერი იცის ჩვენზე, იცის ჩემზე და იცის თქვენზე. დაგანა შეიძლება მოხდეს ის, რომ ჩვენი საჭიროებებიდან მის ხედვას რაიმე გამოეპაროს ან წაიშალოს მისი მეხსიერებიდან. მაგრამ ეხლა გავიხსენოთ ის, რომ ღმერთს არა მარტო ახსოვს, არამედ ზრუნავს ჩვენზე. სახარებაში იოანედან 10 თავში ჩვენ ხვდებით სიტყვებს, რომლებსაც პირდაპირი კავშირი აქვს ჩვენთან. მე-11 მუხლი გვეუბნება: მე ვარ მწყემსი კეთილი. და ამის შემდეგ იესო აღწერს კეთილი მწყემსის მზრუნველობას თავის ცხვართათვის. ის უპირისპირებს მას სხვებს, მოჯამაგირეს და მგელს. და როგორი დასკვნა გამოგვაქვს ჩვენ ამ აღწერილობიდან? რას ვიგებთ ჩვენ იესოზე, როგორც კეთილ მწყემსზე? თავარი აქ ის არის, რომ კეთილი მწყემსი ზრუნავს თავის ცხვრებზე, კეთილსინდისიერად და სიყვარულით. ისევე როგორც იესო, კეთილსინდისიერად და დიდი სიყვარულით ზრუნავს ჩვენზე. ჩვენ ვართ მისი ცხვრები და ძვირფასნი ვართ მისთვის. წყემსი არ ზოგავს დროსა და ენერგიას, რათა შეიმეცნოს თავისი ცხვრები. იგი ცნობს მათ სახელებით, ხოლო ცხვრები ცნობენ მას ხმაზე და მიხვებიან მას. იგი არიშურებს ძალას, რათა ყოველი მათი საჭიროება დააკმაყოფილოს. კეთილი მწყემსისთვის ძვირფასი და მნიშვნელოვანია თითოეული ცხვარი. და ხიფათის დროს მათ გამო ის თავის უსაფრთხოებას ივიწყებს. იგი თავს დებს მათთვის, იმდენად ძვირფასნი არიან ისინი მისთვის. როდესაც ჩვენ ვაღიარებთ, რომ ჩვენი კეთილი მწყემსი ეს თავად იესოა, რამდენად ღრმა მნიშვნელობას იძენს ეს სურათი ჩვენთვის. იესო თავის თავს წირავს, რათა იზრუნოს ყველა ჩვენს საჭიროებაზე. გარდახილოთ ახლა, თუ რა საშუალებებით ავრცელებს იესო ქრისტე ამ მზრუნველობას. მაგრამ თავდაპირველად მოდით აღვნიშნოთ, თუ როგორი ამასთან დაკავშირებით მისი შესაძლებლობები. მოდით გადავშალოთ ეფესელთა მიმართ გზავნილის 3:20 მუხლი, სადაც ლაპარაკია, თუ ვის ჩვენში მოქმედი ძალით შეუძლია განუზომლად მეტის კეთება, ვიდრე ჩვენ ვთხოვთ ან ვფიქრობთ. შევიგრძნობთ კი ჩვენ საკუთარ სისუსტეს ან უნარობას. იესო ქრისტეში ჩვენ ვიპოვით იმდენ ძალას, რომ ვერც კი წარმოვიდგენთ. ეს თავად ღმერთის მიერაა დაპირებული სახვთო წერილის ამ ადგილზე. პეტრეს მეორე გზავნილში, 1:3 ნათქვამია, რომ მისმა ღვთიურმა ძალამ მოგვანიჭა ყოველივე, რაც სიცოცხლისა და ღვთის მოსაობისათვის გვჭირდება. ზუსტად ასე წერია: ყველაფერი, რაც სიცოცხლისა და ღვთის მოსაობისათვის გვჭირდება, ბოძებული გვაქვს იესო ქრისტეს მეშვეობით. მაშასადამე, თუ ჩვენ ვგრძნობთ სისუსტეს და დაბნეულობას ჩვენ ცხოვრებაში, თუ თან გვდევს წარუმატებლობა, ესე იგი ჩვენი ცხოვრება არასაკმარისად მისდევს ქრისტეს. ესე იგი ჩვენ ვცდილობთ მისი ძალის გარეშე ჩვენი საკუთარი ადამიანური ძალებით გავართვათ თავი. მაშასადამე, აღნიშნოთ ის საშუალებები, რომელთა მეშვეობითაც ვლინდება იესო ქრისტეს მზრუნველობა ჩვენზე. პირველ რიგში, ის ჩვენ ყველაფრით უზრუნველყოფს. ის ჩვენ გვკვებავს. რომელთა მიმართ გზავნილში, 12:22 ნათქვამია ის, რომ ის, ვინც თავისი საკუთარი ძე არ დაინდო, არამედ გასწირა ჩვენთვის, განამასთან ერთად ყოველივეს არ გვაჩუქებს. ვუყურებთ რა თავად ღმერთის ბუნებას, ჩვენ თამამად შეგვიძლია მივენდოთ იმას, რომ ის გვიბოძებს ყველაფერს, რაც კი რამ გვჭირდება. ჭეშმარიტად, იგი არის ღმერთი, რომელიც გასცემს.
იესოს მაგალითად მოჰყავდა ფრინველები, რომლებსაც არ სჭირდებათ არც თესვა და არც მკა საკვების მოსაპოვებლად. ისინი კი მხოლოდ და მხოლოდ ფრინველებია. ჩვენ კი ადამიანები ვართ, ანუ ისინი, ვისი გულისთვისაც მან სასიკვდილოდ გაიმეტა თავისი ძე. იმდენად აფასებს ის ურთიერთობას ჩვენთან. განაშეგვიძლია ჩვენ გავიფიქროთ ის, რომ ღმერთი დაგვივიწყებს ჩვენ და არ გვიბოძებს საკვებს ან ტანსაცმელს. რასაკვირველია, არა. მაგრამ როგორ ვუყურებთ ჩვენ ჩვენს ფიზიკურ საჭიროებებს? თუ ჩვენ გვხვდება წინასწარ დაუგეგმავი მოულოდნელი ხარჯები, არ ვარდებით სასოწარკვეთაში, არ გვავიწყდება ჩვენის რომ ზეციური საუნჯე არ უფასურდება, რამე თუ მას ღმერთს ეკუთვნის ყველაფერი. და ზუსტად 49 ფსალმუნში ნახსენები პირუტყვი ათასობით მთებში მათი ჩათვლით. მაშასადამე ღმერთია ჩვენი პროვიდენციალი, კიდევ ის რომ იესო ჩვენი სიბრძნეა. მეორე არის ის რომ იესო ქრისტე ჩვენი სიბრძნეა. კორინთელთა მიმართ პირველი გზავნილის პირველი თავის 20 მუხლში ნახსენებია რომ იმის განხართ თქვენ ქრისტე იესოში, რომელიც გახდა ჩვენთვის სიბრძნეთ ღვთისაგან. ანუ ქრისტეს საშუალებით ჩვენ შევიმეცნებთ თავად ღმერთის სიბრძნეს. გავიხსენოთ იაკობის გზავნილი პირველი თავის 5 მუხლი. ერთი დავფიქრდეთ, რას ამბობს იაკობი. თუ რომელიმე თქვენგანს აკლია სიბრძნე, სთხოვოს ღმერთს. ყველასთვის უხვად და დაუყვედრებლად გამცემს და მიეცემა. ხომ არ გვავიწყდება ჩვენ ვთხოვოთ ეს სიბრძნე ღმერთს? მესამე არის ის, რომ იესო გახლავთ ჩვენი მშვიდობა. აი მისი სიტყვები. სახარება იოანედან 14 თავის მუხლი 27. მშვიდობას გიტოვებთ თქვენ, ჩემს მშვიდობას გაძლევთ თქვენ. წუთისოფელი რომ იძლევა, ისე კი არ გაძლევთ. ნუ შეკრთება თქვენი გული და ნურც შეშინდება. ქრისტე გვპირდება მშვიდობას. სავსეა კი ჩვენი ცხოვრება მშვიდობით, თუ ის სავსეა შფოთითა და წუხილით. ვართ კი გახლართულნი ფუსფუსსა და მოუსვენრობაში, თუ შვიდად ვართ მინდობილნი იესო ქრისტეს. წავიკითხოთ ფილიპელთა მიმართ გზავნილის 4 თავის მუხლები 6 და 7, სადაც ნათქვამია: არაფერზე იზრუნოთ, მხოლოდ ლოცვასა და ვედრებაში მადლიერებით აუწყეთ თქვენი სურვილი ღმერთს, და ღვთის მშვიდობა, რომელიც ყოველგვარ გონებას აღემატება, დაიფარავს თქვენს გულებს და თქვენს ფიქრებს ქრისტე იესოში. ხოლო ესაია წინასწარმეტყველი შემდეგ სიტყვებს ამატებს: აზრებში მტკიცეს, სრულყოფილ სიმშვიდეში დაიფარავ, რადგან შენზეა მონდობილი. ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 26 თავის მუხლები 3 და 4. მე4. იესო არის ჩვენი ძალა. პავლე მოციქული წერდა: ამიტომ უფრო ხალისით დავიკვეხნი ჩემი უძლურებებით, რათა ქრისტეს ძალა დამკვიდრდეს ჩემში. კორინთელთა მიმართ 2 გზავნილის 14 თავის მუხლი 9 და 10 მუხლი: ვინაიდან როცა უძლური ვარ, მაშინა ვარ ძლიერი. ეს სადღაც უცნაურად გვეჩვენება და შეიძლება წინააღმდეგობრივიც, მაგრამ სწავლების არსი მეტად მარტივია. ძალა ქრისტეში ეძლევა იმათ, ვინც ამას საჭიროებს, ანუ სუსტებს. ჩემს მეგობარს ჰყავს ვაჟიშვილი, სახელად დავითი. იგი 3 წლის იყო, როდესაც უფალმა გააგზავნა ოჯახი შორეულ ქვეყანაში მისიონერებად. მაგრამ პატარა დავითი ვერ ურთიერთობდა თანატოლებთან ენის არცოდნის გამო. ამის შედეგად ნელ-ნელა იგი შორდებოდა ადამიანებს, ეშინოდა მათთან დალაპარაკების. მშობლებს ესმოდათ, რომ ბიჭი საჭიროებდა სხვა ბავშვებთან ურთიერთობას და ამიტომ გადაწყვიტეს მისი საბავშვო ბაღში მოწყობა. იქ მათი შვილი შეძლებდა მეგობრების შეძენას და ენის შესწავლასაც. მაგრამ აღმოჩნდა, რომ არცერთ საბავშვო ბაღში არ იყო თავისუფალი ადგილი. მათ შემოიარეს თითქმის ყველა საბავშვო ბაღი ქალაქში.
მაგრამ ტყუილ უბრალოდ, რადგან პასუხი ყველგან ერთი იყო, ადგილი არა გვაქვსო. ზოგიერთ საბავშვო ბაღში ერთ ადგილზე 200 მსურველი მოდიოდა. ძალა გამოცლილმა მშობლებმა ამ შეჭირვებით მიმართეს ღმერთს. ისინი ასე ლოცულობდნენ: უფალო, შენ ხედავ, რომ ჩვენ აქ შენი ნებით ვიმყოფებით, შენი სახელის განსადიდებლად. შენ ხედავ, უფალო, ჩვენი შვილის საჭიროებას და ჩვენ გვჯერა, რომ შენ გაქვს შესაძლებლობა დაეხმარო ჩვენ შვილს. გვიშველე ჩვენ. მომდევნო დღეს შემთხვევით მანაცნობმა შესთავაზა მშობლებს თავისი დახმარება და უკვე ერთი კვირის თავზე დავითმა სიარული დაიწყო ქალაქის საუკეთესო საბავშვო ბაღში, სულ რაღაც 200 მეტრის დაშორებით სახლიდან. ანუ ყველაფერი მოხდა საუკეთესო გზით. მაგრამ რანაირად, ადამიანური ძალისხმევით ეს შეუძლებელი გამოდგა. იესომ განაცხადა: სახარება მათედან 22 თავის მე-18 მუხლი. მოცემული მაქვს მე მთელი ხელმწიფება ცაში და დედამიწაზე. ამიტომ არაფერი არაა შეუძლებელი მისთვის. მადლობა და დიდება მას. მეხუთე არის ის, რომ იესო ქრისტე, გახლავთ ჩვენი დამხმარე ცდუნებების დაძლევაში. ებრალთა მიმართ გზავნილის მეორე თავის მე-18 მუხლში ნათქვამია: ვინაიდან, როგორც თვითონ იტანჯა და გამოიცადა, ისე შეუძლია დაეხმაროს განსაცდელში მყოფთ. მოუხმობთ კი თქვენ იესო ქრისტეს ძალას დასახმარებლად თქვენ სულიერ ბრძოლებში, თუ გირჩევნიათ დაეშვათ ფსკერზე, და შეამჩნიეთ თუ არა, რომ იესო ჩვენი სიმართლეა. იესო ქრისტე მიგ ჯვარზე მოსპო ყველა ჩვენი ცოდვა და დაძლია ყველა ჩვენი უძლურება. ჩვენ ნაპატიები ვართ სრულად და საბოლოოდ. ღმერთის თვალში ახლა ჩვენ გამართლებულები ვართ. კორინთელთა მიმართ მეორე გზავნილის მე-5 თავში ჩვენ ვკითხულობთ ამ შესანიშნავ სიტყვებს. მუხლი 21. ვინც ცოდვა არიცოდა, ის გახადა ცოდვად ჩვენს გამო, რათა მასში გავხდეთ ღვთის სამართლიანობა. იესო ქრისტეში ჩვენ ნაპატივები ვართ, ჩვენ უკვე არ ვატარებთ ჩვენი ცოდვების ტვირთს. იესოში ჩვენ მართლებად ვართ განცხადებულნი წმიდა ღმერთის წინაშე. ისაა ჩვენი ჭეშმარიტი სამართალი. დიდება და მადლობა მას ამისათვის. დღეს ჩვენ მოკლედ შევეხეთ იმ სფეროებს, რომლებშიც ვხედავთ ქრისტეს, რომელიც აკმაყოფილებს ყველა ჩვენ საჭიროებას. რასაკვირველია, ბიბლიის სწავლება უფრო ფართო და სიღრმისეული უნდა გახდეს. ბიბლია გვასწავლის, რომ ქრისტეში ჩვენ გაგვაჩნია ყველაფერი. არ არსებობს ისეთი საჭიროება, რომ არ იყოს დაკმაყოფილებული იესოს მიერ. პავლე მოციქული ფილიპელთა მიმართ გზავნილის მე-4 თავის მე-19 მუხლში წერს: ხოლო ჩემი ღმერთი აღავსებს თქვენს ყოველ საჭიროებას თავისი სიუხვისამებრ დიდებით ქრისტე იესოში. განა შეიძლება ამოიწუროს იესოს დიდება, რასაკვირველია არა. მისი სიმდიდრე არ დაილევა, ღმერთი კი მტკიცედ დაგვპირდა შეავსოს ყველა ჩვენი საჭიროება მისი ქრისტეს სიმდიდრით. გჯერათ თქვენ ამისი? გჯერათ თქვენ, რომ ქრისტეს ყველაფერი აქვს თქვენთვის, რაც კი დაგჭირდებათ? ჩვენი დარწმუნებულობა ამაში დაფუძნებულია ღვთის სიტყვაზე. კოლოსელთა მიმართ მეორე თავის მე-10 მუხლში ნათქვამია: თქვენ სავსენი ხართ მასში, ვინც ყოველი მთავრობისა და ხელმწიფების თავია. როგორია ჩვენი პასუხი ამ შესანიშნავ ღვთიურ აღთქმებზე? გუჯერა იმისა, რომ ქრისტეა წყარო ყველაფრისა. ყოველთვის მივმართავთ ამ წყაროს? ხომ არ ხდება ისე, რომ ჩვენი საჭიროებანი ამწუხრებენ ჩვენ ცხოვრებას და ამით აკნინებენ მას? ხშირად ჩვენ ვემსგავსებით იმ მოციქულებს, რომლებიც შეეჩეხნენ რთულ ამოცანას, თუ როგორ დააპურონ 5000 ადამიანი. მთლიანად დაბნეულნი არიან და არიციან, სად მოიპოვონ საკვები. და ვერც კი წარმოიდგენდნენ, რომ დგება მომენტი დიდებული პურობისა კაცობრიობის ისტორიაში.
აი რა ხდება, როდესაც ჩვენ საჭიროებებზე მზრუნველობას თავის ხელში იესო ქრისტე იღებს. დიახ, ჩვენ შეგვიძლია მოციქულ პავლესთან ერთად წარმოვთქვათ, როცა უძლური ვარ, მაშინა ვარ ძლიერი. და გავეხსენოთ ფილიპელთა მიმართ მეოთხე თავის მეცამეტე მუხლი. ყოველივე ძალმიც, ჩემს განმამტკიცებელში, ქრისტეში. მაგრამ კითხვა იმაშია, სარგებლობთ კი ჩვენ ამ შესაძლებლობებით? საკმარისად ამოვხაპავთ ამ წყაროდან? პასუხი ჩვენ საჭიროებებზე ჩვენი ლოცვებიდან გამომდინარეობს და ჩვენი რწმენის შესაბამისად. ჩვენ ყველას ღმერთი გვეუბნება. გავეხსენოთ იერემია წინასწარმეტყველის წიგნის 33 თავის მესამე მუხლი. მომიხმე და გიპასუხებ და გაუწყებ დიდსა და მიუწვდომელს, რაც არ იცი შენ. განვიცადოთ ყველა მადლი, რომლის მოცემაც შეუძლია იესო ქრისტეს ჩვენ საკუთარ თავზე, მისა წვდომია ყველა მორწმუნესთვის გამონაკლისის გარეშე. დაწყება შეიძლება ეხლავე. ნება მიბოძეთ, მოგცეთ რამოდენიმე პრაქტიკული რჩევა. პირველ რიგში არ დაიშუროთ დრო, რომ კარგად ჩაუკვირდეთ 22 ფსალმუნს. დღეს ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იესო ქრისტეზე, როგორც კეთილმწყემსზე. გაჰყევით ამ ფსალმუნის ტექსტს და ამოიწერეთ ფურცელზე იესო ქრისტეს ყველა დაპირება, რომელსაც ის ჩვენ გვაძლევს, როგორც მწყემსი თავის ცხვრებს. ამ ფსალმუნს ტყუილად კი არ უწოდებენ მწყემსის ფსალმუნს. ჩაიწერეთ ყველა დაპირება თანმიმდევრობით. შემდეგ სხვა ფურცელზე ჩამოწერეთ თქვენი ყველა მთავარი საჭიროებანი. ამათგან ყველაზე მძაფრი, რაც შეიძლება იყოს, უსახსრობა, ან ჯანმრთელობა, ან სიბრძნე და ასე შემდეგ. შესაძლებელია, რომ თქვენ გესაჭიროებათ ღმერთის წინამძღოლობა რომელიმე საკითხში და საბოლოოდ ყოველდღიურად სთხოვეთ ღმერთს ლოცვაში, დაგანახოთ ქრისტეს ძალა და მიგითითოთ თუ როგორ შეიძლება ეს ძალა გამოვლინებულ იქნას ყველა თქვენ საჭიროებასა და გასაჭირში. მოუტანეთ ისინი ღმერთს ლოცვაში ყველა უკლებლივ. და თუ ჩვენ მივენდობით მას მთლიანად, დაპირებულის თანახმად ის მოგვა წვდის ყველა აუცილებელ საჭიროებას, არა თქვენი, არამედ თავისი ნებისამებრ და ისე, რომ ეს იქნება მისი დამსახურება და არა თქვენი. და თუ შენ, ჩემო ძვირფასო მეგობარო, ჯერ კიდევ არ შეიმეცნე ეს არაჩვეულებრივი მწყემსი, როგორც შენი პირადი მხსნელი, მაშინ ზუსტად აქედან უნდა დაიწყო. შენ უნდა მიიღო იგი, როგორც შენი მხსნელი, და მაშინ შენ აღმოაჩენ, რომ ის, ვინც არ დაინდო საკუთარი ძე, არამედ გასწირა ჩვენთვის, განამასთან ერთად ყოველივეს არ გვაჩუქებს, რომელთა მიმართ გზავნილის მერვე თავის მუხლი 32.